ვაპროტესტებთ იმას, რასაც ქვია 6 მაისს პოლიციის აღლუმის განიშვნა. იმიტომ რომ ეს შეურაცხყოფა იმ ადამიანების, ვინც 6 მაისს პირდაპირი მნიშვნელობით დაცხრილულები იყვნენ პოლიციის სამმართველოს შენობიდან. მომავალ წელს სულ ვთქვათ, შეიძლება მიშას ან ვანოს დღე მოისურვონ, რომ დაარქვას ყველასთვის ამ წმინდა დღესასწაულს. განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც ერთი წლის წინ ესეთი პოლიციური ძალადობა იყო გამოვლენილი. ჩვენ მივალთ ადგილზე, სადაც ისინი აპირებენ აღლუმის ჩატარებას და იქ მივიღებთ ადგილზე გადაწყვეტილებებს, ზუსტად როგორ განვითარდება მოვლენები. ცხადია, იქ ჩატარდება მიტინგი, მაქსიმალურად ახლოს მივალთ და ჩვენ ვეტყვით სულ ყველას, მათ შორის მათ, ვინც აპირებს ეხლა აღლუმის ჩატარებას, რომ ეს ბრძოლა არ გაჩერდება, ჩვენ არ მოვეშვებით, მანამ ქვეყანაში იარსებებენ ბანდები და მანამ ხელისუფლება იმოქმედებს ადამიანების ჯინაზე. ჩვენ გვაქვს მშვიდობიანი პროტესტის უფლება და ვაპირებთ ეს მშვიდობიანი პროტესტი გამოვხატოთ. ეხლა ხელისუფლება როგორ მოიქცევა, შესაბამისად ჩვენი პასუხიც იქნება ადეკვატური. იყავი, ჩავიჯდე. ეს საკმაოდ საკეთებო პუნქტი შესაბამისად ნორმატივ.